იუსტიციის უმაღლეს სკოლაში მოსამართლეთა კორპუსს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის მართლმსაჯულების ეფექტური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის თემაზე ტრეინინგი ჩაუტარდათ. ტრეინინგის ფარგლებში მოსამართლეთა კორპუსს შიდა და საერთაშორისო იმ სამართლებრივი ინსტრუმენტების შესახებ მიეწოდათ ინფორმაცია, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის მხრივ მყარ გარანტიებს ქმნიან. მონაწილეები პრაქტიკულ მაგალითებს და იმ ხარვეზებს გაეცნენ, რომლებსაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკუთარ უფლებათა რეალიზების დროს აწყდებიან. იუსტიციის უმაღლესი სკოლა ტრეინინგს აღნიშნულ თემაზე მომავალ წელსაც გეგმავს. ტრეინინგის დროს მოსამართლეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ გაეცნონ პრაქტიკულ მაგალითებს, ყველა იმ ხარვეზებს და წინაღობას, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები აწყდებიან თავიანთ უფლებათა რეალიზების დროს და აქედან გამომდინარე მთლიანობაში ამით ჩვენ ხელი შევუწყობთ მოსამართლეთა ცოდნის დონის კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს უნდა ქონდეს საშუალება იყოს მოწმე, ნაფიცსაჯულთა სისტემაში ჩართული, ასევე ეს ყველაფერი მხოლოდ სასამართლოში შიგნით, პირველ რიგში აუცილებლად ხელმისაწვდომობა თვითონ სასამართლოსი, დარბაზების, შენობების ინფრასტრუქტურული ტრანსპორტირება, რომელიც ამ ადამიანებს ესაჭიროებათ იმისთვის, რომ მოხვდნენ ამ სისტემაში.